აი ესეთი რამე არის, რომელთა წერილი, ახსოვთ რომელთა წერილის პირველი ველური თავი რო არის, რა. ძველი აღთქმიდან ციტირება არის, მან პავლე მოციქული ციტირებს მართალი იცოცხლებს რწმენით. აი ამ მუხლმა დიდი რევოლუცია გამოიწვია, რეფორმატორ გერმან რეფორმატორ მარტინ ლუთერის ცნობიერებაში. მანამდე იგი ეკლესიაში სტატიოთა რა ვიცი ზიარება ზიარებაზე აბარებდა ნანიებას და დატანჯარა ის მსახურები და მიდი მოდიში იყო სულ ჩააბარებდა რაღაც ახსარებას მოდიოდა თავის საკანამდე ისე უკამბრუნდებოდა და აღალა ის ხალხი ხვდებოდა რომ რაღაც ესე ნიტუარი და აი ერთჩვენ დღეს მაგ ადგილს რო გადაშალა სახარება და მაგ მუხლს მიუახლოვდა აზარენი აი რუსულად აი განათება გაწმნება მუხთან მის თავში აი ხო ერთ შეხედვით რო წაიკითხოთ მარტივი მუხლი მართალი იცოცხლებს რწმენით პრავენი ვეროიუ ჟივ ბუდით მართალი ახლა მართალი ქართულში ნახეთ როგორია მართალი განა იურდეული ტერმინი არის ეს მარტინ ლუთერს რა გაუნათა იცით თავი მაგ მუხლიდან მე სხვა მაგ ვერი ფიქრი კაცო ამ მუხლმა როგორ გაუნათა თავი მეთქი რა არის აქ აქ რა წაიკითხა ხა ისეთი რასაც ჩვენ ვერ გითხულობთ ის რომ სულ აწუხებდა ეს რომ ამ პრაქტიკულ რელიგია ვერაფერი შვება ვერ მოგვარა მას აწუხებდა რა ეს რა და სულ რომ ფიქრო ხო იცი მერტი უხსენის იმას ვინც მეტად მის მიმართ გული და გონება მიდრეკილი არის და ხო მე მარტინ ლუთერის ასეთი პიროვნება იყო აწუხებდა რა ეს და როდესაც ეს ბიბლიის ეს ადგილი აიღოთ ეს მუხლი წაიკითხა აი მანდიდან დაიწყო რეფორმაცია ეხლა აი რა მოხდა მან რა გაიგო ჩვენ წავიკითხეთ თქვენს ბევრი ძალ წაკითხეთ ხო მართალი ცოცხლებს ცოცხლებს ძველი აღთქმის წინასწარმეტყველის ფრაზა არის გამეორებული მათ მუხლი праведни праведники ესე იგი праведный человек ცხოვრება და სიცოცხლე რუსულში სიცოცხლე ცხოვრება სინონიმური ტერმინი არის ქართულში წესია ცოცხლობ ესე იგი ცხოვრობ ცხოვრობ ესე იგი ცოცხალი ხარ თუმცა აი ამ მერე ამ ტერმინების სხვანაირი ინტერპრეტაციები მიდის მწერლებში და მხატვრებში და ვიღაცებში მაგრამ თეოლოგიაში აი ამ სახარებაში სიცოცხლეს სიცოცხლე მაღალ კატეგორიული ცნება არის და ცხოვრებას მოიცავს. ლიტერატურაში შეიძლება ცხოვრობდე, მაგრამ ცოცხალი არიყო. ახლა ბიბლიიდანაც შეიძლება ცხოვრობდე, მაგრამ ცოცხალი არიყო. ცოდვად დაცემული ადამიანი მკვდარია. ცხოვრობს, მაგრამ არ ცოცხლობს. აქ წერია მართალი ცოცხლებს რწმენით. მართალი როდის ხდება ადამიანი? როდა ეს ხო სახარებიდან არის აღებული და სახარება არის იესო ქრისტე. თავარი ფიგურა მთელ ბიბლიაში, იმიტომ რომ თავად მაცხოვარი ეძახის ამას, აი გახსოვთ ალბათ ფილიპესთან იოანეს ახალებაში ფილიპე, ერთ-ერთი მოციქული ფილიპე, ესეთ რამეს ეძახის რომ ანდრეას ეუბნება, ჩვენ ვიპოვეთ პიროვნება იესო ზიალაპარაკი, რომლის შესახებაც მოსეს ჯუჯი მოსე წერდა და წინასწარმეტყველები დააკვირდით, ესე იგი იესო ქრისტე ნახეთ, წინასწარმეტყველებია მოსესა და წინასწარმეტყველებს ძველი აღთქმაში ესე იგი მთელი ძველი აღთქმა ესე იგი ამაზე ლაპარაკობს და ეს დაფარული იყო თანდათანობით გამოვლენდება და ხორც შეისხავს და მართლაც ხორცად იქცა ხო სიტყვა ლოგოსი სახარება იოანესი პირველი ექვსი მუხლი სინათლე რო იყო აი სინათლე სიცოცხლე რო იყო რო შემოდის წუთისოფელში წუთისოფელი არ იღებს ეს წუთისოფელი ასევე თავისიანებთან მოდის თავისიანებიც არ იღებს ესე იგი ამაში არის სინათლე და სიცოცხლე და ვინც კი ეს მიიღო, იგი გახდა სწორედ ძალაუფლება მიეცა ღვთის შვილებად გახდომისა. ესე არის იოანეს ახალებში, ხო? როდესაც მარტინ ლუთერი ამ მუხსთან მივიდა, გააწუხებდა მარტინ ლუთერს, მკვდარი ადამიანია, რიტუალებს ასრულებს, მაგრამ შინაგანად ხვდება, რომ რაღაცა აკლია. ამ მუხლმა რაღაცნაირად, აი, როგორც იტყვა, აი, გასაღების მუხლი იპოვა მან. მანდა შევიდა. ეს ასაული იყო მის ტვინში რომ ეს აინთო მართალი ცოცხლებს წმენდ ვინ არის მართალი მართალი არ შეიძლება იყოს ადამიანი ხომ არავინ არ არის მართალი რომაელთა წერილი ყველა ადამიანი ცრუა მათი ბაგეები ცრუს მეტყველებენ მათი ხორხი სამარია გახსოვთ ხომ რომელთა მესამე თავი მაშ მართალი თუ არა ვარ როგორ ვიცოცხლებ მე წმენით ჩემ წმენას რომ აქვს თუ მართალი არა ვარ ვერ ვიცოცხლებ ესე იგი, რწმენა საჭიროა
მართალი კაცისთვის რომ იცოცხლოს, ხომ? ასე წერია ამში. ვერ გამართლები ჩემი საქმეებით. ამიტომ ვიღაცამ აი ეს ჩემი გუდარი, აი ეს ცოდვის გამო, გარი ჩემი ბუნება უნდა აიღოს. აი იესო ქრისტემ ეგ აიღო. და როდესაც იესო ქრისტემ გაამართლა პიროვნება, რომელმაც იგი მიიღო მხსნელად, ის ჩაითვალა მართლად. ესე იგი ქრისტიანი იესო ქრისტეს რო თავის ცოდვებს გადასცემს და ამას წმინდა შემოუშვებს, იგი იესოს მიერ გამართლებულია. აი ეს გამართლებული ადამიანი იცოცხლებს რითი? რწმენით. ესე იგი რწმენით ვიღებ იმას, რომ მე გამართლებული ვარ. შესაბამისად, ვიღებ რა რწმენით გამართლებულებას, მე ვიცოცხლებ. აი ეს იყო მარტინ ლუთერის რევოლუცია. ახლა ხო, იყოს ერთი შეხედვით მარტივი არის. ამის გაშინაგანება და გასიგრძეგანება საჭირო არის. თუ თითოეული ჩვენთაგანი ჩათვლის თავს მართლად, იესო იძახის ამას, იესო. იოანეს სახარებაში მოცემულია იესო როგორც განსხეულებული ღმერთის განსხეულებული პიროვნება. განსხეულდა, განხორციელდა, ხორცად იქცა ლოგოსი. და შემოვიდა თანდათან და უკვე დაიწყო ჩვენთან პლანეტაზე ცხოვრება გარკვეული პერიოდი 20 ახალწლთან 27 წელს. იგი იყო 33 წელს, 33 წელი ნახევრის და მაშინ მოხდა მისი ჯვარზე გაკურა. ესე იგი გაგვამართლა რა იესომ შესაბამისად მართალი ცოცხლებს რწმენით. გამართლებული ცოდვა გამოსყიდული ადამიანი რწმენით იცოცხლებს. ხედავთ, საქმეებით აღარ. აი ეს მოხლე არის რეფორმაცია. ქართულ სინამდვილეში რო გადმოვიდათ ამას არაფერი არ ხდება. იგივე მდგომარეობა მარტინ ლუთერი რო დადიოდა იგი თაკი და ამოხლმა ნახეთ რეფორმაცია გამოიწვია. ქართულ სინამდვილეში თუ ვინმე ამას მიხვდება, რეფორმაცია დაიწყება იქ, როდესაც ბიბლიური ტექსტი გაცოცხლდება ჩვენში. არა ეს ძალიან ძვირფასი სიტყვა არის. სიცოცხლე მაგარი რამეა და ნუ რა ვის ნუგონია რომ ცოცხალი არის მანამდე, სანამ იქ იესო ქრისტეს აი გამოსყიდვის გეგმაში მონაწილეობას არ მიიღებს. მონაწილეობთ ჩვენი მონანიებით, აღსარებით და როდესაც მე ჩავთვლი რომ მე არაფერი არ შემიძლია, ის იღებს ჩემს საქმეებს. თუ მე მანამდე ჩავთვლი რომ მე შემიძლია ხატების თანსიარული, სათლებით, შესაწირავებით, თელი რიგი რაღაცების არ ჩაერევა. ნუ ჭეშმარიტად მართალი ცოცხლებს რწმენით. გამართლებული ვართ ქრისტეს მეშვეობით. გაგვამართლა, როცა მან ჩვენი ცოდვა აიღო და მე ეს მივიღე როგორც საჩუქარი, მადლი. ამიტომ ნახე, ვერავინ ვერ გამართლებას ჯულის კანონით მადლით ვართ გადარჩენილი. რჯულით არის მხოლოდ მხოლოდ გასამართლება. გადარჩენა არის მადლით, დაუმსახურებელი საჩუქარი, ქართულად მადლი ემას ნიშნავს. იესო ქრისტე მაიღო და მე როცა ამას პიროვნება რწმენით ვიღებ, ცოცხლობ. ესე იგი მართალი იცოცხლებს რწმენით. ხო არა და მკვდარია. მკვდარი რას ნიშნავს, იცით? მკვდარი ნიშნავს ადამიანს, გარემო გაქრობას. მკვდარი ნიშნავს სამუდამოდ ღმერთს დაშორებას. ხარ, მაგრამ ღმერთის გარეშე და ღმერთის გარეშე ცხოვრება რა არის? ამ დედამიწაზე და ყველა მიგრძნო. მარადისობაში მითუმეტეს. ეგ აღარც გასავალი იქნება, აღარც შემოსავალი, აღარც ცნა და აღარაფერი. აი რა, რა კარგი მუხლი არის ეს. მართალი იცოცხლებს რწმენით. საქმეებით არა. წამს შენ რომ გამართლებული ხარ, მაშინ იცოცხლებ. ცოცხალია ღმერთი და ბუნებრივია ცოცხალი ღმერთს ჭირდება ცოცხალი ადამიანები. ისე მართალი არ ურთიერთობს. იმიტომ რომ წმენდა არის, სუფთა არის და მკვდარი იმიტომ ვართ, რომ ცოდვილი ვართ. მე რა რომ დავდივართ მოგზაუროთ ლაპარაკოთ ვაზროთ. მკვდარა თვითლებით, იმიტომ რომ ღმერთი კონტაქტში ჩვენთან არ არის. უცნაური რაღაცა, იცით რა არის? პირველი ციგნი, დაბადების პირველი ციგნი, ის არის საინტერესო. პირველი ორი თავი. მესამე თავიდან წმება ჩვენი ტრაგედია. არაფლისაგან ღმერთი ქმნის სიტყვით სამყაროს. ცას, მიწას, მერე სინათლეს, მერე თანდათანობით თან იძახის. თქვა და შესრულდა. თქვა და შესრულდა. მცენარეები, მთელი სასიცოცხლო რაღაცის არსებარი, რომელიც ჩვენ წინ არის და მეექვსე დღეს თათბირს იწყებს, იცი? მეექვსე დღეს იგი მრავლობითი ფორმით არის გადმოცემული და თითქოს ვიღაცა საბჭო გამართა. აი აქ არის გადაკვრით სამების დოქტრინა. ბიბლიის პირველი წიგნის პირველ ორ თავში, პირველ თავში განსაკუთრებით 26 მუხში ირიბიგზით, აი ესე ირიბით, აი გადაკვრით შემოვლით არის ესეთი რამე. თუ მხოლობით პირში არის და მანამდე
ღმერთი თვითონ ლაპარაკობს იქნება, ლაპარაკობს იქნება. თქვა და გაჩნდა სადადა. თქვა და არაფერი გაჩნდა წინათლი. იმალეთო მერე მზე, მერე ვარსკვლავი, მერე ცენტრთა სამყარო, ცხოველთა სამყარო არსებანი და მეექვსე დღეს. მეექვსე დღეს გამონაკლისი არის რისი. თათბირი გამართა, აი საბჭო, აი დღევანდელი ტერმინით მოიწვია ვიღაცები და მოდი ცირად, მოდი ახლა ეს გავაკეთოთ, რა სიტყვით. და შიგნით ვიღაცას ეთათბირება ესა. მრავლობით რიცხვი ესეა. მოდით ახლა შევკრათ ჩვენი მსგავს და ხატის ადამიანები. პიროვნება ესე იგი. ადამიანი. მანამდე არც ერთ იმაში არ არის ნათქვამი. არავის არაფერს არ ეუბნება თვითონ ხმის. რატომაც ადამიანის გაჩენას წინ უსწრებ და მოთათბირება. აი აქ კიდევ მეორე გადაკვეთ ირიბი გზით არის დოქტრინა სამების დოქტრინა აქ არის ჩადებული. თვითონ სიტყვა სამება არც არ არის. იმის გამო რომ ეს გრამატიკული ფორმა მრავლობითშია. და ბევრს არ უნდა ამის გაგება. აი ბიბლიაში მოცემული არის სამების დოქტრინა სამება. როგორც ასეთი რომ мама ძესული წმინდა. ეს ერთია. ერთი ღმერთი სამი სახე. აი რატომ ხთა მარტო ამ არსებაში ესე გამოყოფილი ადამიანი ასე დონეზე და პატარა ჯუჯა, აი დაპატარებული მიკრო, რაღაცა არსება რომელიც არის უნარები აქვს შექმნის, თავისუფლების, უბრალოდ გამოყოფილი რაღაცა პატარა მოდელი ღმერთმა შექმნა თავის მსგავსი. ესე იგი, აი ამ დედამიწაზე პატარა ღმერთის თვისების გამომხატველი ამ ანარეკლი არის ადამიანი. ამხელა რაღაცა ადამიანში ჩადებული. დიდი ყურადღება აქვს ადამიანს. ადამიანი ამოიღო და სამყაროს აზრი ეკარგება. აი ყველაფერი ადამიანისთვის არის. აი ერთი სიტყვით გავაკროთ ადამიანი, ყველაფერს გარე, ყველაფერი მნიშვნელობას გარე, ცხოველებიც კი. აბსოლუტურად ადამიანის გარე ცხოველებს აზრი არ აქვს, მცენარეებს აზრი არ აქვს. არაფერს აბსოლუტურად ჯანგმას რა შეჭირდება. დაუშვათ ესეთ რამე ფანტაზიით, გავაკროთ დედამიწიდან ადამიანები. დავტოთ რეალებს ეს დედამიწა. აზრი არაფერს აღარ იქნება. პატარა მოდელი, სწორედ ღმერთის პატარა მოდელი მოადგილე, აა დაპატებული ჯუჯა ესეთი შედარება რო იყოს, არის ადამიანი. ადამიანში არის ღმერთის ანარეკლი, ატრაჟენიე ბოგა. პრიცუსუ უჩელავე, აი ადამიანში დომინირებს, არსებობს. აი რა ამხელა უპირატესობა. ყოველ კი არა ღმერთმა რა ჩვენი მსგავსად და ხატად შექმნათ. აი მოითათპირეს და თვითონ გადაწყვიტეს ეს. აქ მონაწილეობს мама ძესული წმინდა ადამიანის შექმნაში ერთი არა. სხვა არსებების შექმნაში თათპირი არ არის, სამება არ მონაწილეობს. ამ ერთია, ერთი, ერთი. აქ ერთი მონაწილეობს, ერთ არსება ღმერთი. ადამიანის შექმნაში სამება, мама, ძე, სული წმინდა. შესაბამისად. мама, ძე, სული წმინდა ჩვენთან რომ მოვიდეთ აქა, ყველანაირი ის აქვს რაც სხვადასხვა დროს სხვადასხვანაირი იმით მონაწილეობენ. ბიბლიის რო კითხულობთ, мама ღმერთს ვეცნობით, მერე ძეს ვეცნობით ახალახთმაში, დომინირებს იქ სული წმინდა ყველგან და ახალახთმაში იესოს მერე თვითონ იძახის მოგივლენთ ნუგეშის მცემელს. ესე იგი, სამების მესამე ჰიპოსტასი იწყებს მოქმედებას აგერ 2000 წელია. 2000 წელია განსხეულებული ღმერთი 30 წელზე 33 ნახევარი. ძაზე სიესო ქრისტე, მაგრამ განსაკუთრებით 3 წელიწად ნახევარი აქტიური მოღვაწეობას ეწეოდა იგი. აი იმის მერე ეგ რო გავიდა ხორცი განსხეულებული რომ თქვენ ემპირიული მასში შემოვიდა აღდგომის მერე განდებული სხეულით 40 დღით იმ მორწმუნე ადამიანების ცნობიერება და თვალები ისე მოეწყო, რომ ხედავდნენ ამას. ყველა არ ხედავდა. თელეიზრაელის მოსახლეობას კი არ ნახი ესა. იგი გამოეცხადა იმას, აი ამ განდგებული სხეულით, ვისი თელეა სასწაული მოხდა, მისი ხედვა, ცნობიერება, ლოგიკა ჩართული იყო ამაში და 40 დღე ის მასთან იმყოფებოდა. შემდეგ უყურებენ რომ როგორ ამაღდა ზემოთ და გააცილეს. ეხლა როგორ ფიქრობთ ის დროში სივრცეში კილომეტრაჟით დაგშორდა? არა, მისი მოხდა ტრანსფორმაცია და იგი ბრუნდება სულიწმიდის მეშვეობით და ეს არის ფანტასტიკა. სულიწმიდის მეშვეობით იგი ყველა მორწმუნეს გულსა და გონებაში ბატონდება. აი ეს არის დაპატება. ესე თქვა მან. თუ ამას გავისიგრძეგანებთ, აბსოლუტურად ხაზი ეხასება ისეთ ქრისტიანულ შეხედულებებს, როგორც კათოლიციზმია და მართლმადიდებლობა სახელმწიფო დონეზე. ამას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ თითეული ადამიანის გულში მოვიდა ეგა.
ამიტომ მარტინ ლუთერი ნახეთ რას მიაგნო მარტინ ლუთერმა, რატო უთხრა მან ოფიციალურ ეკლესიას ვარი, მართალი იცოცხლებს რწმენით. და აქედან იწყება რეფორმაციის ხანა. იმიტომ რომ დაივანა ღმერთმა ადამიანის გულებში. და დაიწყო ახალი ადამიანის შექმნა არა ხორცის დომისაგან, არა მამაკაცის დომისაგან, არა სისხლით, არამედ სულიწმინდით. აი ეს არის იგნორირებული სატანის მიერ მთელი ამ 2000 წლის მანძილზე. არადა ეს ყველაზე კარგი საჩუქარი გააკეთა მანამდე არ იყო ღმერთმა. ვინც ამას იღებს და მიიღებს, მარტო დიდი დოზით არავის არ მიუღია, მაგრამ გაწელილია დროში ეს ეპოქა და ეს ეპოქა არის ქრისტიანული ეპოქა. თქვენ ისეთ რო ბიბლიაში არის სამი პერიოდი, სამი ეპოქა. პერიოდი 17-18 არის. სამი ეპოქა არის ბიბლია, რადგან გითხარით ესე პატრიარქების ეპოქა, მოსეს ეპოქა და ქრისტიანული ეპოქა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქრისტიანულ ეპოქაში. პატრიარქების ეპოქა იწყება მოწოდებიდან, აბრაამის მოწოდებიდან 2092 წელს ძველ წელს აღრიშვით, ვიდრე სინაის მთამდე. სინაის მთიდან, აი მოსეს ეპოქა იწყება სინაის მთამდე. ეს მოიცავს პერიოდს პატრიარქების ეპოქა. თუ გადავსვით ჯერ მომთაბარე ცხოვრებას ისინი 215 წელი ეწეოდნენ, შემდეგ 430 წელი იყვნენ ეგვიპტაში. მაგრამ აქ რაღაცა ცნობილი არ არის, ეს დუმილის ეპოქა არის. აი პატრიარქების ეპოქა 215 წელია. შემდეგ იწყება მოსეს ეპოქა. მოსეს ეპოქას ათლაფს სინაის მთიდან, აი 10 წელი რომ მიეცა და ჩამოდის 6 წელი ძველ წელთან ქრისტეს დაბადებამდე. აი ეს მოსეს ეპოქაში დაიბადა იესო ქრისტე. ეპოქები, სამი ეპოქა ბიბლიაში. იქიდან მე-6 საუკუნე ძველი წელთან ქრისტეს დაბადების თარიღი, სავარაუდოდ კი არა, თითქოს უკვე მიახლოებული ეგ არის. ახალ წელთან 27 წელს ჯვარზე გააკრეს ეგეთი 33 წელი ნახევრის. აი მე-6 საუკუნე ძველი წელთაღრიშ იქიდან მეორეთ მოსვლამდე არის ქრისტეს ეპოქა. ჩვენ ვიმყოფებით მესამე ეპოქაში, ქრისტეს ეპოქაში. დასრულდება ეს მეორეთ მოსვლის დროს, როდის ჩვენ არ ვიცით რომ. აი ამ ძველი აღთქმის იმ ორ ეპოქაში მოიაზრებოდა იესო ქრისტე როგორც ფენომენი და როგორც თეოფანია. ამიტომ ლაპარაკობს თავად მაცხოვარი და სულიწმინდის მეშვეობით იოანეს სახარებაში რომ ფილიპე როეძახის ჩვენ ნახეთ პიროვნება, რომლის შესახებაც მოსე და წინასწარმეტყველები ლაპარაკობდნენ. მთელი აღთქმა არის ამაზე, ძველი აღთქმა არის ამაზე. აი ეს არის გაშვებული მართმადებლები და კათოლიკები და ნახეთ როგორი გზასაცდელი არის უყველა კათოლიკე მორწმუნე, მართმადებელი მორწმუნე. თუ რჩება ადამიანი კათოლიკე მორწმუნე, თიმას საშველი არ აქვს. თუ რჩება ადამიანი მართმადებელი, იმიტომ რომ პირველი კათოლიკე მორწმუნე იყო მარტინ ლუთერი. იმან უთხრა ვარი ამას, მართალი რატო იყო ცუდად. და მანედან დაიწყო ესე იგი, ძირთადის 90-ზე მეტი თეზა რო გააკრა. მანამდე იყო ამის მომზადება მე-14 საუკუნედან. ხო, თუ ისტორიას ცოტა-ცოტა უკან გადავწევთ, უშუალოდ იწყება უფრო ადრე ვიდრე მარტინ ლუთერი, მაგრამ მარტინ ლუთერს რატო უკავშირდება აი ეს ოფიციალურად ეს თეზისები რო გააკრა, ეგ არის დასაწყისი უკვე კლასიკური გაგებით, მაგრამ გაგრძელებას ამას ინგლისში პოულობენ და ინგლისში უკვე უფრო ბოლომდე მიყავთ ის საქმე, რაც მარტინ ლუთერმა დაიწყო და შეაჩერა ასევე ჟან კალვინმა საფრანგეთში. აი ეს იმდენად ძალიან მაგარია, მეც ანალოგიურ ვითარებაში ვარ და არა მე მარტო სხვებიც არიან, მეც ხომ რაღაც გარკვეული გაგებით ძალიან მცირე დოზით ის პიროვნება ვიყავი, რომელიც ეკლესიური აი სახელმწიფოს მიერ შემოთავაზებული ეკლესიის დარწმენას რო ვიღებ. მაგრამ მაწუხებს მას. თუ შენ მიყვები ამას, არ გაკმაყოფილებს რაღაც ეს დავდივარ მღვდელთან, ხატები, მეტანიებს ადგილი აქვს, აბა და რაღაცა საჯელები, 10 ჯერ ლოცვა, 10 ჯერ მუხლებით და დავდექი თავი დავარტყი, აბა და მაინც უნდა თავარ. აი მარტინ ლუთერი ნახეთ და როგორც კი ეს აი ეს მუხლი გაიხსნა, აა მართალი ვარ ესე იგი, გამამართლა იესო. ماشي რაღაცაბწვალობ მე. ხას დავდივარ ასე ჩაბუქნი ადექი ზაცუდა თავარ დაღრემილა. მართალი რწმენით იცოცხლებს და თუ მე მართალი ვარ, წმენით ვარ მართალი. რომელი წმენით?
ქრისტე მითხრა გამართლებული ხარ. რატო? იმიტომ რომ შენ მაგალითად მე გავჯვარზე. ეს იგი სწორია, მართალი ცოცხლის წმენით. ეს იგი მე სიცოცხლე მინდა. წმენით ვარ ცოცხალი. აი ეს არის რევოლუცია. თუ ამას ადამიანი ვერ გაიგებს, ვერ გადაარჩენს ეს რას ნიშნავს. ეს იგი მართმედებელი ბოლომდე თუ რჩება მართმედებელი, იგი არ არის ცოცხალი რწმენით და გარდაიცვლება. გარდაცვლების შემთხვევაში ღმერთს დაშორდება სამუდამოდ. აი ეს გვაკლია ჩვენ დიდი დოზით საქართველოს სივრცეში მოყოლებული აგერ უკვე 1600 წელია. სახელმწიფო დონეზე მაგდეგ დაკეტილია და ძალიან ძლიერი გავლენა რო აქვს სახელმწიფო რელიგიას. ინდივიდუალურად ადამიანები მაინც ექვემდებარებიან სახელმწიფო რელიგიას და ჩაბარდნენ პირდაპირ ყოველგვარი აზროვნების გარეშე. როგორც კომუნისტური იდეოლოგიას ჩაბარდა ძალიან ბევრი, არც უკლებია რა არის კომუნიზმი, რა არის მარქსიზმი, რა მართლა იქნება კომუნიზმი. აი ეს ინერციით ჩაბარდნენ. და ძალიან ბევრი მოკვდა ეს ინერციით. კრიტიკული აზროვნება არ ამინარჩა. ზუსტად იგივე მდგომარეობა მართმადებული სივრცეში ადამიანები პირდაპირ ჩაბარდნენ, ცხრებივით ჩაბარდნენ. თითქოს გადააპარეს. და ეს არ არის სწორი. როცა წერილი უკვე ღმერთის წერილი ყველა ადამიანს გამოგზავნილია, შენ არა გაქვს უფლება სხვას გადააპაროს. აი სხვამ წამიკითხოს ეს წერილი. მე არ წავიკითხო სხვას, ვაკითხებ. ამ შემთხვევაში სხვა არის მოხდელი. იმასაც აქვს ეს წერილი, მაგრამ ზუსტად ისეთ ადგილებს მიკითხავს, რომელიც თვითონ აწყობს. აი ესეთი მაგალითი რო ვთქვა, წერილი გამომიგზავნა საყვარელმა ადამიანმა და მე არა მაქვს უნარი წაკითხვის და თქვენ მიკითხავთ ამ წერილს. წერილს რო გაიაზრებ თქვენ, თქვენთვის სასარგებლო მომენტებს აიღებთ და ის რაც ჩემთვის არის სასარგებლო, იმას დამიმალავთ მე თქვენ და გამოტოვებთ მაგას, ხომ? იმას მეტყვი, რაც მე ვთქვათ, პირადად ჩემ იმას კი არ წაადგება იმ სასწოცხლო იმით, აი დამიმალავთ რეგ რაღაცებს. კათოლიკური და მართლმადიდებლური ცირკში ეს წერილები მაგადაც რო აქვს, ბიბლია კი არ არის აღზალული. აი ისეთნაირად კითხულობენ, რომ რატომაც გადავაბარეთ ის, ხომ? და იცით, რომ ძალიან დიდი დოზით კათოლიკური მოწმუნე ბიბლიას არ კითხულობენ. და თუ კითხულობენ, რატომაც იმ ადგილებზე ამახვილებენ ყურადღებას, რომელიც მოწოდებულია სახელმწიფო ეკლესიის მიერ. მართლმადიდებლობა შეგწიგნი დაკეტილი არის. რაოდენსა ის არის, ხო? გამოგიგზავნოთ წერილი მე თქვენ, წაკითხოთ თქვენ მეზობელს და თქვენი მეზობელი ამ შემთხვევაში მეზობელი იყოს სატანა. თუ იდგას ის და ის ისეთ რაღაცებს კითხულობს, რომ მისთვის სასარგებლო რაც არის, აი ის გაგაცნოთ და სხვა დაგიმალათ. ხო აკეთებს ბევრი ამას. წერილებს გამოაგზავნიან, დაგიმალავენ რაღაცებს, რაღაცა, აი რამდენ ფილმებში ეგა. ამიტომ ჩვენი მოვალეობა არის ამ წერილებს ჩვენ თვითონ წავიკითხოთ. აი ეს პრაქტიკა, ეს რაღაცა ესეთი კულტივირება ამისი მარტო მხოლოდ და მხოლოდ მოხდა პროტესტანტულ სივრცეში და იქაც ძალიან გლობალური ხასიათი ამას კი არ აქვს. მაგრამ მაინც არის. ხო, ესენი მაინც ფიქრო. აი რევოლუცია მოხდა მეთქი რო ვთქვი და რეფორმაციის ხანამ სწორედ ეს გააკეთა. სოლა სკრიპტურა ლათინური ეს ორი სიტყვა, სოლა მხოლოდ, სკრიპტურა ეს წერილი. მხოლოდ წერილი. ამას გულისხმობდა. მხოლოდ აი ეს და მასებში ორი მშობლიურ ენაზე თარგმნა. ესე აბსოლუტურად ყველა ენაზე ადრე არ შეიძლებოდა ლათინური თუნდა ყოფილიყო ეს. და ძალიან ეჯიუტებოდა ოფიციალური ეკლესია ამის ნაციონალურ ერებზე თარგმნას. ამერთმა მაინც თავისი გაიტანა და ეს წიგნი დღეს 3400-ზე და მეტზე უკვე ცოტა 4000-ს არის უკვე ენაზეა ნათარგმნი. ეს წერილი როცა ჩემ ენაზეა ნათარგმნი. რატომ უნდა გადავაბარო სხვას და წამიკითხე რა. აი მართლმადიდებლურ ეკლესიას გადაბარებული აქვს ქართველი მოწმუნეებმა ბიბლია. მიუხედავთ იმისა წერილი სახში მაქვს. მაგრამ აი ის მიკითხავს. მე არ მკითხულობ. და ვენდობი იმას. ღმერთის მიერ გამოგზავნილი წერილი ჩვენთვის არის გაკუთვნილი. არავის არ უნდა წავაკითხოთ. რო წამიკითხეს შენ. ის გამოგვიტოვებს კაი რაღაცებს. ცენზურას გააკეთებს, ამოჭრის იმ ადგილებს, სადაც მისი მავნე თვისებები არის გამჟღავნებული. ბიბლიაში ხო სატანა პირდაპირ განადგურებული არის. როიწება თავიდან დაპირება შესულდა ჯვარზე გაკვრით და ეხლა სატანას მოეწონება ის, რომ წერილი წაკითხოს და დამარცხებული ვარ მე. წერილი სადაც მე მოგწერე თქვენ და თქვენ წერილში ნახსენები არის ისეთი პიროვნება, ვინც თქვენ გვერდზე დგას მუდამ.
ეს მოხსენებულია როგორც ვიგინდა რა და თქვენ კიდე ამ წელს იმას აკითხებთ. ეს ამ ადგილებს წაიკითხეთ რუს ვიგინდა რა. თუ აი წაიკითხოთ თქვენ იმას მიშორდებით. ასე რომ სატანა აი წერილი თქვენ რო წაიკითხოთ სატანა როგორც ძალიან ბოროტი არსებაც რო არსება დამარცხებული აქ. ეგ მაგას წაკითხავთ ეგრე რომ აი მე დამარცხა დამარცხა იესო ქრისტე. ამიტომ ოფიციალური ეკლესიების სწორედ გაშვებული აქვს და არის ის ისწავლება მან და აპოკალიფსია თუ არა გადათარგმნენ სატანა გაშვებულია თუ დააკვირდებით ოფიციალურად რო კითხულობენ სატანეს სატანას ადგილი არ აქვს ბიბლიაში თითქოს ის ოფიციალური ეკლესიების ბიბლიაში სატანა არ არსებობს ხო ესე მოგვაწოდეს აი მართლმადებლობაში გარი აა არანაირად არ არის მან არაფერი არ წავაკითხოთ ის წერილი რომელიც ჩვენ მე არ არის განკუთვნილი და რა სასიხარულო წერილია ეცით მართალი ცოცხლებს წმენს. ჩვენ სულ გვაწუხებდა. მესია, დაპირებული მესია მოვიდა, ცოდვა გამოსყიდულია და გაგვიხსნა გზა ღმერთისკენ. ამ წერილში არის ესეთი მითითება. შენ შეგიძლია ჩემთან მოხვიდე, მანამდე არ შეგეძლო. ნებისმიერ ადამიანს აღარ ჭირდება შუამავალი. შუამავალს ვირჩევთ ისეთ კაცს, რომელიც ბლოკავს ჩვენს პიროვნებას, ესე იგი, მისასვლელები დაკეტა ღმერთთან, რა თქმა უნდა, ეგეთ შუამავალი. რა უცნაურია ხო ციგნი რაც უფრო მასიურად ტირაჟირება მოხდა ციგნისა ადამიანები რა ვიცი აი რატო ანდობენ ამ ციგს სხვა წაუკითხოს სხვა მახსნა განმარტება მიცეს და შენ კიდე დაუჯერო იმას უშუალოდ ეს წერილი განკუთვნილი არის ყველა ადამიანის მიმართ და მშობლებურ ენაზე ამ ციგნის გაცნობის შემთხვევაში წერილის გაცნობის შემთხვევაში წერილი არის ეს დიდი წერილი არის ციგ სხვა დათვითო აქ ჩვენ ცნობიერებაში ეს წერილი არის ინტიმურია, წერილი ყოველთვის ინტიმურია. ეს ხომ თითქოს აი ერთობლიობაა ბიბლიური სიტყვა წიგნებისა. მოდი თქვა წერილების ერთობლიობა არის. და ყველა წერილი განკუთვნილია ადამიანისათვის, რომელიც იტანჯება ამ ცხოვრებაში, ამ სიბერით, კვდომით და აღარცის გამოსავალი სად არის. აი ამ წერილში წერია ჩვენი გამოსავალი. ამიტომ კაცრად ინტიმური წერილი ეს. ეს არ უნდა გადააბარო სხვას და საკითხად. თორე ის დაგიმალავს. განსაკუთრებით იმ სხვას, რომელიც სატანა არის. სატანასთან დაახლოებული რელიგიური წარმოდგენები ყოველთვის სატანის მეშვეობით კითხულობენ ბიბლიას და სატანა თავის თავზე მოგვაწვდეს იმას, რომ დამარცხებულია. ამიტომ სწორი არის ეს ეს მართალი თუ ხარ და მართალი გამართლებული ადამიანი. მართალი მე ქართული სიტყვა თლად ზუსტი თარგმანი არ არის, რომ თლად ზუსტი თარგმანი, მაგრამ ორიგინალში ეს ესე რომ თარგმნოთ ქართულად, ესეთ შინაარს მივიღებთ. სწორი ურთიერთობა ღმერთთან. სწორი ურთიერთობა ღმერთთან გაასწორა მაცხოვარმა იესო ქრისტემ. ამიტომ არის მართალი ურთიერთობა. ეს ხო შენ გამართლებული ხარ. გამართლებული რო ხარ, ეხლა შეგიძლია სწორი ურთიერთობა აწარმოო ღმერთთან. აიღო ბარიერები. ცოდვის ბარიერი აღებულია, ცოდვა ბარიერი იყო და ამის შედეგად მე მიწევდა შვამავალთან სიარული და შვამავლის ფუნქცია ძველ აღთქმაში დაკისრებული ქონდა ლევიტელებს და მღვდლებს. ახალ აღთქმაში ეგ უკვე აღებულია. აი რით არის კარგი. და აღთქმა სწორედ ახალი ხელშეკრულების დადება, პირველი გაუქმდა, მეორე დაიწყო. პირველი გაუქმდა, იმიტომ რომ აღსრულდა. აღასრულა არ ადამიანმა, არამედ ღმერთმა. იესო. და თუ იმან აღასრულა, გაუქმებულია ძველი ხელშეკრულება. ძველი ხელშეკრულების თანახმად მე ვიყავი მორწმუნე, ველოდებოდი მესიას და ავა თუ კარგად ასე თუ ისე ტანჯვით ვასრულებდი აი იმ ინსტრუქციას, რომ სხვებშეწირების მიტანა, დადასტურება ჩემი ცოდვილი ბუნებისა და ბევრიც არ დარჩა ამ წმენაში. მაგრამ ვინც დარჩა ამ წმენაში, იგი გარდაცვალების შემდეგ აღდგება. აი ასეთი ძნელი იყო ძველი აღთქმის მორწმუნის ფუნქცია. მაცხოვარმა, როდესაც ესეთი ხელშეკრულება დაიდო და ბევრი ვერა სრულებდა ამას და ეს არის განსაკუთრებით მოყოლებული ედემის ბაღიდან და სამივე ეპოქაში ეს არის პატრიარქების ეპოქა. ხო, პატრიარქების ეპოქა იწყება როგორც გითხრათ 1992-დან 75 წელს აბრაამი მოწოდებულია ურიდან და გამოდის. მანდედან იწყება 1877 წლამდე ძველი წელთაღრიცხვა პატრიარქების ეპოქა 215 წელი. აბრაამი, ისააკი, იაკობი, იოსები. აი ეს ოთხი პატრიარქის მომთაბარე ცხოვრება და ამ ეპოქის ეს ეპოქა ასევე პერიოდად ნაწილდება და აქ მოცემული არის სამი პერიოდი. პირველი პერიოდი არის სამყაროს შექმნიდან წარღვნამდე
პირობითად ეს არის 1656 წელი არის ხანგრძლივობა ამისა, ეს არის ამ ეპოქის პირ ეპოქის ეგ პატრიარქების ეპოქის პირველი პერიოდი. უკვე პერიოდზე ჩამოვიდეს. ასეთი ბიბლიაში 18 პერიოდია. პირველი პერიოდი მოიცავს ხანგრძლივობით 1656 წელს. შექმნიდან, რომელიც არ ვიცით, რომელი რიცხვი არის ეს, ვიდრე წარღვნამდე. წარღვნამდე. წარღვნა კი მოხდა მიახლოებითი ციფრი არის 1656 წელს. შეგვიძლია მიუმატოთ და დავანგვალოთ უგენებად, მაგრამ დავტოვოთ ეს ციფრი. 1656 წელს მანძილზე საუკეთესო ეკოპირობების გამო კაცობრიობამ ძლიერი დემოგრაფიული აფეთქება განიცადა და 8-დან 10 მილიარდამდე იყო მოსახლეობა წარღვნამდე. წარღვნის შედეგად ეს დავიდა 800-ზე. ეს პირველი პერიოდის ამბები ჩაწერილია ბიბლიის ძველი აღთქმის პირველი თავიდან, შესაქმე როქია დაბადება, მოიცავს პირველ 8 მუხლს. პირველი 8 მუხლი, აი ეს არის პირველი პერიოდი. ხანგრძლივობა 1656 წელი. მეორე პერიოდი იწყება, წარღვნის შემდგომი პერიოდი იწყება, ვიდრე პატრიარქის აბრაამის მოწოდებამდე. ეს გრძელდება 427 წელს. პირველი პერიოდი ხანგრძლივობა 1656 წელი, შექმნიდან წარღვნამდე, წარღვნიდან აბრაამის მოწოდებამდე. ეს ხანგრძლივობა ამის არის 427 წელი. მესამე პერიოდი იწყება აბრაამის მოწოდებიდან 2092 წელი, აბრაამის 75 წელი არის. აი აქიდან 215 წელი გრძელდება ხანგრძლივობა 1877 წლამდე. აი ამას ქვია მომთაბარეობის პერიოდი. ეს აღწერილია და ჩაწერილი არის. პირველი პერიოდი გითხარით მოიცავს პირველ ეპოქას, მეორე პერიოდი მოიცავს აბრაამის მოწოდებიდან ეგვიპტეში შესვლამდე. შედი 1877 წელი. მეცხრე საუკუნის ძველი წელთაღრიცხვით ეს არის ხანგრძლივობა 215 წელი. აი ეს ჩაწერილი არის შესაქმეს წიგნის დაბადება ქართულად შესაქმე ძველი ქართულით ლაპარაკობ ხოლმე ყოველთვის. დაბადება ბიძე რუსულად, გენეზისი ინგლისურად. აი ეს პერიოდი ჩაწერილია რომ წაიკითხოთ მე-12 თავიდან 50-ის ჩათვლით. 49 და ეს 50-ის. მესამე პერიოდი აქედან 1877 წლიდან ძველი წელთაღრიცხვით 77 წელი. 430 წელი არაფერი არ არის. დუმილია ციდან. არანაირი ინფორმაცია. და უკვე 1867 წლიდან ესე იგი, რომ შედიან, გავიდა 430 წელი. ეს არის გამოსვლის პერიოდი. რიგით მე-4 პერიოდი გამოსვლა 1457 წლიდან 1427 წლამდე. ამის ხანგრძლივობა არის 40 წელი. ესეც ვისწავლეთ, ხო, გამოსვლა. შემდგომი პერიოდი არის ეს ისე ვიხილავთ პატრიარქების ეპოქას. შემდგომი პერიოდი არის მესამე ეპოქაზე გადავდივართ, რიგით მეორე ეპოქაზე გადავდივართ სინაის მთიდან. და პერიოდი კი 1407 წლიდან, როცა ისუ ნავინის წინამძღოლობით მოსე აღარ არის უკვე ქანაანის ტერიტორიაზე შედის ისრაელი ერი და აი ეს პერიოდი გრძელდება 1367 წლამდე. 1407 წელი ეს პერიოდი ხანგრძლივობა ამისი არის 325 წელი. 1367 წლამდე, რომელიც კიდე იყოფა რამოდენიმე რაღაც მონაკვეთად, პირველი 20 წელი ქანაანის ტერიტორიის დაპყრობა არის, განსაკუთრებით პირველი 7 წელი ძალიან წარმატებული არის. მერე 13 წელი ცოტა ისე რა დაიღალენ ბრძოლით და 40 წელი ჰადაჰა გავწელეთ ეს პერიოდი. აი 1367 წლიდან 1053 წლამდე ახთან ხელა დრო გავიდა 300 წელი, 300 ცოტა მეტი. ეს არის საჯულთა პერიოდი. მონარქია იწყება 1453 წლიდან. საჯულთა პერიოდიც აღწერილია წიგნი საჯულებში იცით ეგ. რითი ხასიათები ეს? საოცარი ისრაელის საოცარი დარბევებით. და ჩვენ ვისწავლეთ ცოტა 13 საჯულის ისტორიას გავეცანით მაგ პერიოდში და შემოტევები შემოტევებზია. ღმერთი რომელიღაც საჯულს წამოაყენებს და ისე ვიწყება განთავისუფლების წლები. მოკლედ მონარქია აუცილებელი მოთხოვნილება შეიქმნა ისრაელში და 1053 წელს მე-11 საუკუნის ძველ წელთაღრიცხვით პირველი მეფე მოითხოვა ერმა
და პირველი მეფე ღმერთის კარგი ბაყოფლობით სურვილი კი არ იყო მის ხალხის სურვილი, მაგრამ დააკმაყოფილა ეს ხალხის სურვილი. 1053 წელს ძველი წელთაღრიცხვით პირველი მეფე საული ხალხმა ერჩი. აი აქედან იწყება მონარქია. ეს მონარქია გრძელდება 118 წელი. შეიძლება დავამრგვლოთ ზოგი 100 წლამდე გაყავს და მონარქიის პერიოდი არის სამი მეფე არის საული, დავითი, სოლომონი. შემდგომი პერიოდი 931 წელი არის ქვეყნის ორად გაყოფის წელი და ორი მაქსიფცეში ქანანის ტერიტორიაზე ისრაელი არის ორი სახელმწიფო წარმოიშვა ჩრდილო და სამხრეთ სამეფო. ჩრდილო სამეფო სამხრეთ სამეფოს მუდმივი და ქიშპობა არის ეს პერიოდი ჩვენ ეს ვისწავლეთ მეფეთა წიგნებში. ყველაფერს მონარქიას ლიტერატურული წყარო დავასახელოთ ამას ყველაფერს გავიცნობთ ჩვენ მეფეთა პირველი მეორე მესამე მეოთხე ციკლი. ჩვენ გავიარეთ ხო გავიარეთ? ახლა პატარა შეჯამებას ვაკეთებ ამაში, გავიმეორებ ერთგვარი გამეორება ამისა, რაც ვისწავლეთ, ხომ? შეკუმშული ფორმაც არის და გავრცობილი ფორმაც ამისი, ხომ? 931 წელი, ეს არის სახელმწიფოს ორად გაყოფის წლები. და ასე წარმოიქმნა ჩრდილო და სამხრეთ სამეფო ისრაელის. იმაში ეს არის ტრაგედიის დასაწყისი. ჩრდილო სამეფომ იარსება 209 წელი, 722 წელს, როდესაც აღზევდა 723 წელს ძველი წელთაღრიცხვით ასურეთი. უკვე ერთ წელწადში იპყრობს ამ ჩრდილო სამეფოს 722 წელი ეს თარიღი ზუსტი არის. და არსებობა შეწყვეტა ჩრდილო სამეფომ. სამხრეთ სამეფომ 136 წელი იარსება ამის მერე და მანაც დაასრულა სახელმწიფო დამოუკიდებელი მართველობა. როდესაც 612 წელს ასურეთს ომს უცხადებს ბაბილონი, აღზევებული ბაბილონი და მიუხედავად იმისა, რომ ეგვიპტე წამოვიდა დასახმარებლად, ნეხო, ესეთი ეგვიპტური ფარაონი იყო, 632 წელს, სამწლიანი დაპირისპირების შემდეგ, სოფელ ჩრდილოეთ სოფელ კერკამიში ბრძოლა დამთავრდა ბაბილონის წინვალე გამარჯვებით, ეგვიპტემ პირებუნდა გაიქცა, მიატოვა ასურეთი. აი ეს წელი, 609 წელი არის ასურეთის დასასრული წელი. თუ ავთვლოთ ცოტაზე ზემოდან დავიწყებთ 612 წელი, აი ბრძოლა არ არის დამთავრებული, სულ ზღაპავს ასურეთის ძლიერი სამეფო, რომელმაც 118 თუ 120 წელი იარსება როგორც იმპერიამ. მას ცვლის ბაბილონის ძლიერი იმპერია და მისი მართლობაც მოიცავს ხანგრძლივობა 67 წელს. ესე იგი, ჩვენ შევედით ისრაელი ერის ისტორიის შემდგომ პერიოდში, ერთი ხასიათდება ასურეთის პერიოდი, რომელიც გრძელდება 118 წელი და შემდგომ პერიოდი არის ბაბილონის პერიოდი, 67 წელი. ამან გვაუწვის გააჩნია საიდან ავიღებთ ასვლას. 606 წელს, ესე იგი მთლიანად მაგრდება რა ბაბილონი, 605 წელს მოადგება სამხრეთ სამეფოს და პირველად დალაშქრავს მას. სამჯერ შემოუტია 20 წლის განმავლობაში და 605-სა და 587 წელს და შესაბამისად 586-ს მესამე ტალღით მთლიანად მიწასთან გაასწორა სამხრეთ სამეფო და გადაასახლა. აი სამი ტალღის შედეგად. ასე დამთავრდა ბაბილონის პერიოდი და დაიწყო ისრაელის პერიოდი, ეს იწყება 605 წლიდან 528 წლამდე. ეს არის ბაბილონის პერიოდი. 528 წლიდან 400 წლამდე ეს არის სპარსეთის პერიოდი, 129 წელი. მე-12 პერიოდზე, მიმეორებ ეს არის ეპოქა, მოსეს ეპოქა, რომელიც იწყება სინაისთან და მთავრდება იესო ქრისტეს დაბადებამდე. 600 წელი ძალიან დიდი ეპოქაა ეს. ჩვენ კიდე ქრისტეს მერე ვიმყოფით მესამე რიგით, მესამე ეპოქა. გავიმეორებ, ბიბლიაში სამი ეპოქა არის: პატრიარქების ეპოქა, მოსეს ეპოქა და ქრისტიანული ეპოქა. ჩვენ ვიმყოფით ქრისტიანულ ეპოქაში. ქრისტე დაიბადა მოსეს ეპოქაში, 600 წელი ძველი წელთაღრიცხვით. და მან შეცვალა ეპოქა რიგით მეორე ეპოქა, მოსეს ეპოქა ქრისტეს ეპოქით და მის სახელს უკავშირდება. ჩვენ აგერ 2000 წელი ვიმყოფით ქრისტეს ეპოქაში და ეს გრძელდება ვიდრე მეორეც მოსვლამდე. სპარსეთის ეპოქა არის საინტერესო. ჩვენ ახლა მაღაზია ვართ, მე-12 პერიოდი არის. გითხარით, როგორც ბიბლია იყოფა სამ ეპოქად, იყოფა 18 პერიოდად და რიგობითაც თანდათანობა გაგაცან. გზადაგზა ყოველთვის ვსაუბრებ, თუ გამეორებ ამას. გამეორების შედეგად თავში ჯდება ესა და ბიბლიის კითხვის პროცესში წარმოგიდგება თეგ. ძალიან ადვილია. ჩემთვის ეს ხოლმე ის როგორ არის, თავში მაქვს ჩაჭედილი. ძალიან ადვილია, როცა ეს გიყვარს ესა და სწავლობ თან დამხმარე ლიტერატურას, პარსეთის ისტორიას, საბერძნეთის, რომის ისტორიას, როცა ვსწავლობ ქრისტიანულ შუქზე უკვე
ეს გაგიჭდება და ზეპირატიცი საათ როგორ ანა მანევრირებ კარგად. საბოლოო ჯამში ეს ცოდნა, იმიტომ კი არ გვინდა ჩვენ რომ რაღაც ამით გავაოცოთ მსმენელი. ჩვენ გვჭირდება რწმენა იმისა, რომ იესო ქრისტე ეს დაპირებული მესია თუ გვატყუებენ. ამიტომ ნახეთ როგორ ის არის ეს რომ თვით ფილიპეც როიძახეს ახალ აღთქმაში რომ აი მოვიდა ის ვიზე და წერდნენ მოსე და წინასწარმეტყველები. თავად ემაუსის გზაზე იესო ქრისტე აღდგარი მოცა მოწაფეებს ლუკა მახარებელთან 24 თავი აქვს როცა მოუძღვება გვერდზე ამოუძღვება გადაუშლის ის და თავი და ბოლომდე გააჩნო მასე აი როგორი სულით აღინთებს და როგორ ასწავლა მათ ბიბლია. ასევე მეხუთე თავში იოანეს სახარების მეხუთე თავში იესო გარკვევით ეუბნება ფარისევლებს რომ თქვენ იყლებთ ამ წერილებს რომ გინდათ რომ საუკუნო სიცოცხლე გქონოთ. ეს ციგნი ჩემზეა დაწერილიო. ესე იგი ბიბლიის მთავარი პერსონაჟი არის იესო ქრისტე. ღმერთი. და თანდათანობით ხდება მისი გამოცხადება. თანდათანობით. ბოლოს ხორჩეს ხმა და ეს ძალიან კარგად გადმოცემულია იოანეს სახარების პირველ 8 მუხლში. აი ესე პირდაპირ უნდა იცოდეს კაცს. ამიტომ უბრუნდებით პავლეს იმ ეპისტოლეს რომელთა სახელს რომ ატარებს გზავნილი რომელთა მიმართ პავლე მოციქულ პავლეს წერილი მართალი იცოცხლებს რწმენით ეს აბაკუმის ციტირება არის ძველი აღთქმიდან წინასწარმეტყველის მართალი იცოცხლებს რწმენით აი რა მოხდა რეფორმაციაში ჩვენ ქართულ სინამდვილეში დიდი დოზით ეს არ მეგობრია ინდივიდუალურ დონეზე მე თქვენ ვისაც უნდა კი მაგრამ სახელმწიფო დონეზე რეფორმაცია არ მოხდა ევროპაში სახელმწიფო დონეზე მოხდა რეფორმაცია მარტინ ლუთერსო გაუნათა თავი ღმერთმა რა ვიცი გამოიყენა ეს კაცი და ქვეყანას ევროპულ ქვეყანას განსაკუთრებით გერმანიას იმ შემთხვევაში მე სხვას გადაეცეს ერთდროულად აფეთქდნენ ერთდროულად გერმანია საფრანგეთი ჩეხოსლოვაკია ჩეხეთი შემდეგ შვეიცარია ბოლოს ინგლისი მე-17 საუკუნე ჩვენთან არა აი ევროპა დღეს როგორ ჩვენ გვაოცებს ევროპა ის რომ დარჩენილიყო კათოლიციზმში ისევ დამყარებული ევროპა იქნებოდა ჩვენ დამყარებულობაში დარჩით როგორიც მივიღეთ ბიზანტიდან შემოსული ეს რაღაცას ბიზანტიული აღმოსავლური იმპერატორების ნაჩუქარი რელიგია გვისახსოვრეს და ქრისტე კი არ გამოაგზავნეს ჩვენთან სახელმწიფო რელიგია გვაჩუქეს რომელიც აუც ჩაიხუტა მთავრობამ ბაგრატიონებმა მანამდე კიდე მეფეებმა ვინც იყო მირიანი და გორგასლიანები და ხარახურა ხალხი და 1000 წელი ბაგრატიონებს ხელიდან არ გაუშვიათ. ესე გადასცეს რუსეთის იმპერიას, რუსეთის იმპერია კომუნისტებს და კომუნისტებმა ახლა დემოკრატიულ რაღაც საქართველოს. და მღვდლების პარმაშმა სიკა გააძრო მოსახლეობას. ყველგან ეგენი არიან, აი ყველგან. არაფერი წინ არ არის. ესე იგი საჭიროებს საქართველოს რეფორმაციას. სახელმწიფო დონეზე. ან რაღაც გარკვეული ჯგუფის ინტელექტუალური ისტებლიშმენტები თუ დაჯგუფდებიან და მათში მოხდება განათება. სახელმწიფო მოღვაწე მარტინ ლუთერი არ ყოფილა. არ იყო პოლიტიკოსი. შევიდა იმ რაღაცებში სტრუქტურებში, მაგრამ აი ესეთ დონეზე დრამატული გაგებით ის პოლიტიკოსი არ იყო. ის იყო თეოლოგიის დოქტორი, იყო რელიგიური პიროვნება, ძალიან უყვარდა ღმერთი, მაგრამ რაღაც აწუხებდა რა. აი დღეს რომ მარტინ ლუთერი გავაცოცხლოთ და შევაგდოთ მართლმადიდებლურ ბერობაში, იგივეს გააკეთებს. აი ესეთი გვაკლია ჩვენ. არავინ არ არის საქართველოსში ბერი, რომელსაც საწუხებდეს, რასაც აკეთებ ექსორია. აი მართლა ღმერთი საჩუქარი იყო ესეთი ხალხი, მარტინ ლუთერი, ცვინგლი, ჟან კალვინი და დაიწყო აფეთქება. ყველანაირი, ყველა ფერმა განიცადა ტრანსფორმაცია, ეკონომიკა, სოციალური მდგომარეობა, ყველა ფერმა, მაგრამ მტერი იმის მტერია ეს ხლა, სტაბილურობა შეინარჩუნებს ამ რეფორმაციით და სულ უტევს სატანა. და აღარ მოვიდა სადამე ლიბერალური ევროპა. ისეთ დონეზე რომ დღეს მარტინ ლუთერი ჩამოჩენილა შეიძლება აღქვას იგივე გერმანელმა და გერმანიაში წაკინახეთ მარტინ ლუთერზე ლუთერიანული ეკლესია დაარსდა თითქოს და მარტინ ლუთერი იყოს რაღაცა რელიგიური რეფორმატორი ის ევანგელისტი რაღაც სპეციალური ეკლესია შეიქმნა ლუთერიანობა ვიღაცებმა მოვიდნენ და ეს გამოიყენეს და რაღაც სპეციფიური გერმანული დაარსეთ და რაღაც ნაციონალური ელემენტები შეურიეს ესე იგი ლუთერიანობაც რაღაც ნაციონალური ინებს აქცენტებს შეიცავს. მარტინ ლუთერს ეგ არ უთქვია. სატანა მაინც ნახეთ როგორ მუშაობს რა. ქართულში მსგავსი რამე არ მოხდა. მოხდება კი ოდესმე სანამ ქვეყანა თავზე არ დაგვემხობა. თუ საქართველო იარსებებს და რეფორმაციის გარეშე დამთავრდება ამის გამონათება, ვაი საქართველოს როგორ სახელმწიფო სუბიექტს. მაგრამ ინდივიდუალურად ახლა ვისაც უნდა ძალიან ცოტა, მაგრამ დიდი დოზით მაინც საქართველოს მოსახლეობა სახელმწიფო იმას ექვემდებარება მაღალ ტრიბუნიდან მოწოდებულ რელიგიურ რაღაც დოქტრინებს და მის გავლენის ქვეშ არის სულ ყველა. ამიტომ არაეფექტურია ცხოვრება.
არაფერი სიახლე არ არის, ყველაფერი გარიდან შემოდის. ვართ ეპიგონები ყველაფერში, ჩაცმაში, დახურვაში, კოსმეტიკაში, ყველაფერში ვართ ეპიგონები, მიმდევრები. არაფერი ჩვენი თვითყოფადი არ არის. გარდა რაღაც ისტორიული რაღაც ამოქეკვა, ჩოხლის ჩაცმა, დოლგარონი, ფანდური. ეთნოკულტურის ხალხი ვართ, რაღაც ეთნოგრაფიული რაღაცა, შეიძლება საქართველოს ეთნომუზეუმური რესპუბლიკა უწოდოთ. რომელშიც შერწყმული არის აწყო დასავლური ცხოვრების აქსესუარები. და ვართ რაღაცა ეგ გავუკვირული. ვერ გაიგებთ ეს რას ვაწვევით, ვინა ვართ, რა ვართ, რა გვინდა. ცხოვრობთ ინერციით. არა რაციონალურად, არა მოწესრიგებულად. სულ გარეთ უყურებთ სხვას, აი იქ რა ხდება, იქ რა ხდება. ჩვენთან არაფერი არ მოდის. რატო? თვითმყოფადობა არ გაგვაჩნია, ინდივიდუალიზმი არ აგვაქვს. რატო? იმიტომ რომ ქრისტე მერებული არ არის. რატო? იმიტომ რომ ქრისტეს ეწინააღმდეგება სატანა. რატომ დიდი დოზით ცოდოდაცემული ადამიანი სატანას უფრო უგებს ვიდრე იესო ქრისტეს? იმიტომ რომ ადამიანს არ უნდა გაიგოს რომ მართალი იცოცხლებს რწმენით. თუ შენ მართალი ხარ, რწმენით უნდა იცოცხლო. და თუ მართალი არ ხარ, რწმენით კი არ იცოცხლი. ერთობლიობით, რელიგიური რიტუალების ერთობლიობით. ესე იგი, ქართულ სინამდვილეში რწმენა არავის არ აქვს. გასაღებული კი არის მორწმუნეებად. რიტუალებში ახოხლილი არის ხალხი. თვალსაჩინოების გარეშე ვერ ძლებს ადამიანი, ვერ ლოცულობს თვალსაჩინოების გარეშე. ჭირდება ხატი, სანთელი, რაღაცა პომპეზური რაღაცა ტაძარი, მღვდლები, წვერები. კაცსაც ხო თუ წვერებს გავკრიჭავთ, ყველა მღვდელი შეიძლება მრევლმა მიატოვოს მღვდელი. ისია ჩაჭედილი ჩვენ ცნობებში, მღვდელი აუცილებლ წვერებში უნდა იყოს. და აი ეს ხატი არის რაღაცა შუამავალი პიროვნებისა და შესაბამისად ის საგნები და რელიგიური ნივთები, რომელიც ამ ეკლესიური ორგანიზაციიდან არის მოწოდებული. ჩაცმულობაც. ეგ ხო ვთავაზობს ცხოვრების წესებს, როგორ ვიცხოვროთ, რა უნდა ჩავიცვათ, სახლში რა დავკიდოთ, მკვდარი როგორ გავასვენოთ. აი ასეთ მდგომარეობა საქართველოში მეგობრებო. იქნება როდესმე ქართულ სინამდვილეში რეფორმაცია. სახელმწიფო დონეზე მეეჭვება, მაგრამ ინდივიდუალურად ადამიანის არჩევანია ეს და მე რო უყურებ ახლა და ვადევნებ თავს დიდი დოზით ქართული საზოგადოება თლა დაუბნელებიათ რა. აი უდიდესი გავლენა ინსტიტუტს სატანურ ცრუსმადიდებლების ინსტიტუტს მღვდლები არის ყველგან ჩასმული. ციხეებში შამავლები არიან, ამასთანაც მოვიდა ინფორმაცია რომ მღვდელს უკავია ადვოკატის როლი ციხეში, აი პატიმართან შესვლა გინდა მღვდელთან უნდა მიყვიდე, იქ უნდა დაელაპარაკო, იქ 10 წუთით გამოვა, თუ გინდა მეტად გამოუშვას პატიმარი და გალაპარაკოს 50-დან ასლარამდე უნდა გადაიხადო მღვდელს უნდა მიცე. გადაირევით რა რა ხდება. ო ფსიქოლოგების ადგილიც მღვდლებმა დაიკავა ვითომ, აი თუ რამე პრობლემა მღვდელს ელაპარაკე. დიდი რაოდენობით მღვდლები მამაოები, მეუფეები, აი დაირიგეს ტიტულები: მამაო, მოძღვარი, მეუფე. სიტყვა მეუფე არის უფალი, ვინ რასაც ფლობს. უფლობს შენ, ფლობელი. წარმოიდგინეთ, ადამიანი იქნება ადამიანის ფლობელი. შემდეგ მამაო. მამაოც ღმერთის ერთგვარი სტატუსი არის, წართმეული ღმერთისა და ადამიანს მიეკუთვნება და ის არის მამა, მზრუნველი. ამავე დროს არის მესამე, მოძღვარი. ყველაფერში მოძღვრავს. არის კატასტროფული მდგომარეობაა საქართველოში. მიექანება და მიექანება ეს რელიგიური რაღაცა მართმედებული მატარებელი უგზოკლოდ მიექანება და ძალიან ბევრი გზავრი მაგაში ზის. ვისაც გაუნათება თავი და ჩამოხდება მაგ მატარებიდან, ის არის მართალი და ის იცოცხლებს რწმენით. მართალმა უნდა იცოცხლოს რწმენით. რწმენა არის ჩვენი სასაკ წამს, რომ შენ გამართლებული ხარ. და თუ გამართლებული ხარ, რატო იტანჯები, რა ხატებში დადიხარ, რა მღვდლები გინდა ჩემოკარგო, რადგინდა სისულელე. როგორ არის გამოყენებული მაცხოვარი იესო ქრისტე, ესე იგი თელი ქვეყნებში მოსახლეობის გამოსათაყვანებლად. ხო სასაცილოა პირდაპირ და როგორი მკრეხელობა, ქრისტე სიყენებს შენ ადამიანის დასამონებლად. ფარისევლებმა რაღაც მაგდაგვარი გააკეთა, როცა ძველი აღთქმაში ისე იჯდნენ და მოდიდან უგააუქმებდა მაცხოვარი. აღასრულა მან და გააუქმა. დაიდო ახალი კონტრაქტი. იმათ არ უნდათ ახალი კონტრაქტის დადება. ვინც იწამა და ახალი კონტრაქტი დადო, გაფორმდა თან უპირობლო, მითხრა გადარჩენილი ხარ. აი ეს არის ქრისტიანი. ასე რომ ჩვენ პირადად ვაღიერებთ ახალი აღთქმის შვილები ვართ და ჩვენი ცოდვა გამოსყიდულია მართალი ქრისტეს სისხლით. აი ამ კრავით, რომელიც ნაწინასწარმეტყველები იყო იოანე
ნათლის მცემელი იზახის ქრისტეს გამოჩენაზე, აი ღვთის კრავი, არიგი ღვთისაი. ის ღებულობს კაცობრიობის ცოდვებს, მე უნდა დავპატარავდე, ის უნდა გაიზარდოს. მე არა ვარ მისი სანდლის თასმის გახსნის ღირსიო. მე წინ მოვედი, აი წინასწარ უსწრებს ის, მე წინ მოდივარ კითხვაზე, ვინ ახარ შენ, იზახის, მე არა ვარ ქრისტე, მე არა ვარ ელია, არ წინასწარ მოდღალ. მაშ ვინ, ვინ ხარ გამგზავრელი აი ფარისევლები ეუბნება ვინ? და იზახის, მე ვარ ხმა ღადებლისა უდაბნოსა შინა. როგორც ისაი ეტყო და მოასწორებ თბილიკები. გახსოვთ იოანეს ახარებაში იოანე ამას იზახის. მე განათლავ წყლით, მაგრამ ჩემზე უკან მომავალი აი სული წმინდით. აი ეს გვაკლია ჩემო კარგებო და თუ ამას ვისწავლეთ გადარჩებით, თუ არა და ახლა ამ რელიგიური რიტუალებით ჩვენ შორს ვერ წავალთ.